მოგესალმებით ბატონ სუზარ. მოგესალმებით ქალბატონ ანარქია, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და მშვიდობას უსურვებ ჩვენს ქვეყანას. Ბატონ სუზარ, ევროპის სახალხო პარტიის ცნობილი განცხადების შემდეგ, რომლის შინაარსზე და ნაციონალურ მოძრაობასთან ამ კავშირზე ამ ტექსტთან არაერთ შეფასება მოვისმინეთ. დღეს ვიხილეთ ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარის დევიდ მაკალისტერის ტვიტი ევროპის სახალხო პარტიის ვიცე-პრეზიდენტისა, რომ მაშინ, როცა მთელი რეგიონის უსაფრთხოება საფრთხის ქვეშ დგას, კანდიდატის სტატუსის მინიჭება მნიშვნელოვანი პოლიტიკური სიგნალია. ეს განცხადება უკვე შეაფასა პარლამენტის თავმჯდომარემ ასევე ტვიტერზე, რომ მართლაც მნიშვნელოვანი მომენტია ევროკავშირისთვის ამ სტრატეგიულ ეტაპზე. როგორ იკითხება ეს ტვიტი ორი დღის წინ მოსმენილი განცხადების ფონზე? ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც არის ასევე ევროპარლამენტის ყველაზე მსხვილი პოლიტიკური ჯგუფის სახალხო პარტიის ვიცე-პრეზიდენტი, სწორედ ეს განცხადება ნიშნავს, რომ უფრო მნიშვნელოვანი და ერთგულია საქართველოს ევროკავშირისკენ სწრაფვის გზაზე? Კარგი განცხადება იყო და ძალიან კარგი გამოხმაურება იყო შალვა პაპუაშვილის მხრიდანაც. ზოგადად, მაინც უნდა ვთქვა, ეხლა დღეს არის გლობალური უსაფრთხოების ფორუმი ტარდება, რომელშიც პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მონაწილეობს და აი ზუსტად აი ამ კონტექსტში მინდა ვთქვა, რომ საქართველო არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ მომხმარებელი გლობალური უსაფრთხოების სისტემის. ჩვენ ვართ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წვლილი შეტანი და შეიძლება ითქვას, რომ არამხოლოდ მნიშვნელოვანი, არამედ განსაკუთრებული დიდი მოცულობის წვლილი შეგვაქვს იმ მასშტაბებთან შედარებით, რაც საქართველოს აქვს. ეს გამოჩნდა ავღანეთშიც, მანამდე ერაყშიც, მანამდე ბალკანეთშიც და ჩვენ მონაწილეობთ ყველგან, სადაც საჭიროა ჩვენი მონაწილეობა გლობალური უსაფრთხოების კონტექსტში. იგივე ხდებოდა აფრიკაში, როდესაც ევროკავშირის მისია იყო და დღესაც გრძელდება და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ ამ გლობალური უსაფრთხოების ნაწილი ვართ და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, ვართ არამხოლოდ მომხმარებლები, არამედ ძალიან სერიოზული წვლილი შეგვაქვს. ეს არ არის მხოლოდ ამხოლოდ ჩვენი ჯარისკაცების მონაწილეობით, ეს არ არის მხოლოდ მხოლოდ იმ სხვერპლიც, რომელიც ქართველმა ხალხმა და ქართულმა ჯარმა გაიღო გლობალური უსაფრთხოებისთვის, გნებავთ საერთაშორისო მისიებში, გნებავთ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში, არამედ ეს არის თუნდაც იმ როლით, რომელიც ჩვენ გვაქვს, როდესაც ლაპარაკია ევროპის ენერგეტიკულ უსაფრთხოებაზე, დერეფნის უსაფრთხოებაზე, როდესაც ლაპარაკია დემოკრატიული ღირებულებებისადმი ერთგულებაზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება მაკალისტერის სტატიას, მე უბრალოდ მაინც რამდენიმე დღის წინ გაკეთებულ განცხადებებს მიუბრუნდები ევროპის სახალხო პარტიის მიერ და მისი აწუკვე ყოფილი თავმჯდომარის მიერ და გავიხსენებ, რა ხდებოდა ადრე და რას ამბობდნენ ხოლმე ამ პარტიის წამყვანი ფიგურები. გავიხსენებ უბრალოდ ბატონი აგრამუნტის განცხადებებს, რომელიც იყო ევროპის საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, ევროპის სახალხო პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, და ის პირდაპირ ამბობდა, რომ საქართველოში არის პოლიტიკური მართლმსაჯულება და ამ პოლიტიკური მართლმსაჯულების მაგალითად მოჰყავდა გიგი უგულავას პატიმრობა. სხვათა შორის დღევანდელი ჩვენი ოპოზიცია, რომელებიც მაშინ ქართულ ოცნებასთან იყვნენ ალიანსში, ბატონი დავით უსუფაშვილი მაგალითად ამბობდა, რომ ეს არის ძალიან დიდი შეცდომა ბატონი თავმჯდომარის პირდაპირ ციტატას ვკითხულობ. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ძალიან მაღალი თავმჯდომარის პირები ცდებიან ხოლმე, მათ შორის ევროპაში, სადღაც დღეს ჩვენი ოპოზიციის იგივე წევრები სხვანაირად ლაპარაკობენ. და ძალიან მალე აი ამ განცხადებიდან, ბატონი აგრამუნტის ამ განცხადებიდან, აგრამუნტის წინააღმდეგ დაიწყო იმპიჩმენტის პროცედურა ევროპის საპარლამენტო ასამბლეაში. და დაიწყო რატომ? დაიწყო იმიტომ, რომ ეს ადამიანი ჩაფრინდა რუსული თვითმფრინავით სირიაში, მოინახულა რუსების სამხედრო ბაზა და დაიწყო ქებადიდება პუტინის მოქმედებებისა სირიაში და ჩაითვალა, რომ მას გარკვეული კორუფციული ინტერესებიც ჰქონდა რუსეთთან დაკავშირებით და ის სამარცხვინოდ გააგდეს აი ამ თანამდებობიდან. და მას შემდეგ, რაც ეს ადამიანი გააგდეს ამ თანამდებობიდან, ამის შემდეგ ის რუსეთში იქნა მიწვეული და მოსკოვში მისცეს რუსეთული მართველობის საპატიო დოქტორის წოდება. და აი ესეთი მომენტები სამწუხაროდ არ არის იშვიათი, მათ შორის არც ევროპულ პოლიტიკაში და არც ქართულ პოლიტიკაში. როდესაც აი ესეთ შეფასებებს ზეულაპარაკობთ, რომლებსაც ქართული მედია, ქართული პოლიტიკური სპექტრი აიტაცებს ხოლმე ერთხმად ქართული ოცნების და საქართველოს წინააღმდეგ, ქართველი ხალხის წინააღმდეგ, ასევე მახსენდება გუშინ მომხდარი ფაქტი, როდესაც ასევე ძალიან სამარცხვინოდ გააგდეს თავისი თანამდებობიდან
Ucrainis, Ațucua, copilul ombudsmeni, Calbatoni, Denisova, Ludmila Denisova, Romelica, Roca Sakartoloși, Chamodioda, Nahob, Sakašulis, Sakašulis, Patim Robaze, Aketeb, Ganshadebe, Psihor, Agat, Lamis, Eciu, Șeutan, Ceșmaritebat, Micneoli, Cartul Mediaște, Cartul Opozițiunii Spectrului, dar asta am torbă organizație Pșida. Samsuharot, Sakartul Sahahodancu, Limisna Squadro, Daetso, Tavisi, Opisis, Girseba, Daetkoro, Ucho, Kweknis, Ombudsman, Zarak, Supleba, Sakartul, Sašino, Sakmeš, Epsičarios, Isis, Lamis, Piandazat, Egiboda, Kalbaton, Denisovasta. E sad da meni, trebuie să gagdes, fakebis, Gaurcelebis, Gamoda, Gargul, Ečuebi, Gamoitkoa, politicul respect și Ucrainis, Rome Sadamien, Amadamians, Opil, Ombudsman, Ucrainisas, Gargul, Urtiertobebi, da, să ai ceva ușire, bine, le poți acorda dar ruseti să chiar își suple bastanda. Ai urmărit nucșevia, xomeda nucșevia, ce înseamnă opozițiur, respect politicul respect să se opozițiur media să se ro, cahtian răgaz rugur să ești mult anel imas. Ceșmarite bas, dar le-n să ai ceva gândește pe strumele bise. Dar gândi mai mult europeni. Europeli politicoși bistu, schada schopi rebis pridan. Ai radgan europeli politicoși zgânt schada bici David Gretzau barit cu engai xedetes dai sau bret. Am gânt schada bici nerze. Tu ce aut flitrom am partii se europei să xal xopartii as cumulis ma. Umbrable să bar ceba im gânt schada bici nerze se ert guliram sa cartoloși democratiul institutu a bistrueva dar omami se ert erti dastoria Michael sa cașulis se scurnalo bazuarist ma dașe șemdeg dașe șemdeg. Am ne ce idle ba condes gavle na am partii damuki debule basim proces. Romlis dascunet situas candidatis statusis minicebas, ase elodeba sami kveqana da sakartvelo bunebrivia. Kebetan. Me darcunebuli var ro es mainc am shemtkhovashi batoni makalisteris situa iqo garkulutsilad shukis iseti mtsvane shukis mimtsemi da kargi signali evropeli politikosebistvis da konkretulad am partias გულისხმობ, რომ ამ შემთხვევაში სამივე ქვეყანა იმსახურებს ამ სტატუსს, როცა ვლაპარაკობთ ამსახურებაზე, ბუნებრივია არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ძალიან ბევრ კრიტერიუმში შეიძლება კიდევ შორს ვიყოთ იმისგან, რასაც ევროკავშირში წევრობა ითვალისწინებს, თუმცა მოცემულ პოლიტიკურ კონტექსტში, რადგანაც გარკვეული პროცესები წავიდა დაჩქარებულად და კაფიოდ უნდა თქვას ნებისმიერმა პასუხისგებლიანმა პოლიტიკოსმა და განსაკუთრებით ევროპელმა პოლიტიკოსებმა, რომ თუ ვინმე იმსახურებს ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსს, ეს არის სწორედ ევროპა, იმიტომ რომ სწორედ ევროპა არის ის ქვეყანა, რომელიც ყველაზე წინ დგას აღმოსავლეთის პარტნიორების ქვეყნებში და მათ შორის აღმოსავლური ტრიოს ფარგლებშიც ევროპასთან დაახლოების გზაზე ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების ფარგლებში. Და ამის მაგალითი არის თუნდაც ის, რაც გუშინ გამოქვეყნდა, ის არის, რა ქვია, ღია მართველობის ინდექსი, სადაც საქართველო არის არამხოლოდ მოწინავე ქვეყანა, არამედ მსოფლიოში პირველ ადგილზე არის აბსოლუტურად უმრავლეს კრიტერიუმებში, და ეს, როცა ვლაპარაკობთ ღია მართველობის ინდექსზე, ეს არის სწორედ დემოკრატიის დონის მაჩვენებელი, ეს არის კორუფციის თანბრძოლის კარგი მაჩვენებელი და კორუფციის ზოგადად დაბალი სტანდარტის და მართსაჯულების მაღალი სტანდარტის მაჩვენებელი. სხვანაირად ვერ იქნება ქვეყანა პირველ ადგილზე მსოფლიოში ღია მართველობის ინდექსში. Და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ აი ამ საკითხებს მიაქცევენ ყურადღებას. Mai ზოგადად რაზე გადის ეს ხაზი, ბატონ სოსარ, აი კანდიდატის სტატუსის მინიჭების აქტზე გადაწყვეტილების მიღების ასეში და პოლიტიკურ პროცესებზე აღებული ვალდებულების შესრულებაზე, შეცვლილ გეოპოლიტიკურ რეალობაზე, რომელი შეიძლება აღმოჩნდეს, რომელმა შეიძლება გადაწონოს გადაწყვეტილების მიღების პროცესი. მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებაც, რომ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ლიდერებში სრული კონსენსუსი ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ არის. Რამდენიმე ფაქტორი არის და რამდენიმე ფაქტორი ბუნებრივია ძალიან სერიოზულად მუშაობს ამ შემთხვევაში. Ერთ-ერთი ფაქტორი ის არის, რომ ევროკავშირში წევრი ანუ გაწევრიანების მოკლე გზა არ არსებობს, ამას ყველა ერთმად ამბობს, ისინი ვინც დაჩქარებულ პროცედურებს ემხრობიან და ისინიც ვინც სკეპტიკურად არიან განწყობილი ასეთი დაჩქარებული პროცედურების მიმართ, ყველა ამბობს, რომ მოკლე გზა არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა გზა საბოლოოდ გადის რეფორმების ზუსტ განხორციელებაზე და იმ სტანდარტების დაკმაყოფილებაში, რასაც ევროკავშირი გულისხმობს, და აქ ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ საქართველო არის ყველაზე წინ და დაწინაურებული ყველა იმ კანდიდატ ქვეყნებს შორის, რომლებმაც შეიძლება მიიღონ ახლა ეს სტატუსი და იმ ქვეყნებზეც წინა
ვარ, რომელსაც კანდიდატის სტატუსი უკვე მიღებული აქვს. Ეს არის ერთი. Მეორე, წინააღმდეგობრივი არის უკვე თვითონ უკრაინის მოვლენები, იმიტომ რომ უკრაინის მოვლენებთან დაკავშირებით ერთის ხრივ არსებობს თანაგრძნობა უკრაინის მიმართ და რადგანაც მართლა ბზარი გაჩნდა მსოფლიო უსაფრთხოების სისტემაში, სწორედ აი ამ კარგი სიგნალი იქნება, რომ მსოფლიო უსაფრთხოების სისტემა თავიდან განმტკიცდება და ახალი სისტემა იკვრება, კარგი სიგნალი იქნება სწორედ უკრაინისთვის ამ კანდიდატის სტატუსის მიცემა და ამ შემთხვევაში უკრაინასთან ერთად დგას ბუნებრივია საქართველო და მოლდოვაც, თუმცა მეორე მხრივ გარკვეულ პოლიტიკოსებში არის სწორედ იგივე მიზეზის გამო არის ეჭვი, რომ ხوار გამოიწვევს ეს გარკვეულად სიმტკიცის ბზარების გაჩენას ევროპის უსაფრთხოების სისტემაში. ამ შემთხვევაში ეს უკვე ინდივიდუალურია, ყველა პოლიტიკოსი განსხვავებულად ფიქრობს და საბოლოოდ რა გადაწონის, რომელი პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამაზე მე გამიჭირდება თქმა. თუმცა მე იმედი მაქვს, რომ თუ კი გადაწყვეტილება იქნება კანდიდატის წევრობის სასარგებლოდ, ამ შემთხვევაში საქართველო ნამდვილად არ იქნება მეორე რიგში, იმიტომ რომ ყველა მონაცემით საქართველო იმსახურებს, რომ იყოს ერთ-ერთი პირველი. იმსახურებს არამხოლოდ იმ კრიტერიუმებით, რაც ეხლა ჩამოთვალეთ, რომ წინ ვართ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ნაკის რივალდებულებების შესრულების კუთხით, არამედ იმსახურებს თუნდაც იმ ბრძოლებით, რაც ჩვენ გადავიტანეთ ჩვენი დამოუკიდებლობისთვის. წელიწადნახევრიანი ბრძოლა 1992-93 წლებში, მანამდე იყო ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის, რომელიც ის საზღვარი გადიოდა ქვეყნის შუაგულში, შიდა ქართლში და ორი თუნდაც 2008 წლის ბრძოლაც გვაძლევს იმის გარკვეულწილად მოლოდინს გვიჩენს, რომ საქართველო იქნება სწორედ გადაწყვეტილების მიღების დროს ერთ-ერთი პირველი, ვის მიმართაც იქნება დადებითი გადაწყვეტილება მიღებული. იმედი მაქვს, რომ საქართველო იქნება ამ შემთხვევაში არა თქვა გამონაკლისი, რომელიც მიიღებს, არამედ უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად. Ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ოზარ სუბარი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, იყო ქრონიკის ეთერში.